Ყიბულის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარმა დეპუტატმა ელისო ჩაფიძემ სოციალურად დაუცველ უკიდურესად გაჭირვებულ მრავალშვილიან შეზღუდული შესაძლებლობებისა და სხვა განსაკუთრებული პრობლემების მქონეთა 15-მდე ოჯახი დაასაჩუქრა. Თითოეულ მათგანს დეპუტატის ბიუროს წარმომადგენლებმა საქართველოს პარლამენტის წევრის სახელით საკვები პროდუქტების მარაგი და ტკბილეული სახში მიუტანეს. Დამდეგი 2016 წელი მიულოცეს და მათ პრობლემების მოგვარების გზებზეც ესაუბრნენ. Ჩვენს მუნიციპალიტეტში ასეთი კატეგორიის ოჯახებზე მსრუნველობა და განსაკუთრებით კი წინასადღესასწაულო დღეებში მათი დასაჩუქრება სისტემატურად ხორციელდება. Ისინი მადლიერებას გამოხატავენ მათთვის გამოჩენილი ყურადღებისა და საახალწლო განწყობის შექმნისათვის. დიდი მადლობა გადაეცით ხალბატონ ელისოს, ჩვენ პარლამენტარებს, ყველას ჩანაცვლება ჰქონდეთ მთავრობას და ყველას სიგეძე ბედნიერება მოიტანოს ამ 2016-ს ყველასთვის. Მადლობას მოგახსენებთ ჩვენი პატივისცემისთვის. ავალე ახალწლებს დაგვასწროს გამჩენმა ღმერთმა თქვენს. ძალიან გაჭირვებული მქვია, უპატრონო ადამიანი ვარ, არ ამყავს პატრონი. საახალწლოდ მივიღეთ ხალბატონ ელისოდან საჩუქრები. ძალიან დიდ მადლობას უხდით. Დიდ მადლობას მოხსენებ ელისო ჩაფიძე ჩვენი დახმარებისთვის. Მე მის მიმართ პატივისცემა მაქვს იმიდან. მახსოვს ბევრი პატივისცემა. გული აჭდება არაფერს არ ჩვენ მერე აჭარა. ძალიან ბევრია ჩვენთვის, წირი არ არის ნამდვილად. ჩემი პატარებისთვის მადლობას უხდი. ამათი სახელით, იმიტომ რომ ძალიან უხარიათ ბავშვებს ყველაფერი. წინა წლისთვისაც ძალიან დიდ მადლობას მოახსენებ, იმიტომ რომ მოვიდა, ყურადღება მოგვექცია და წელსაც იგივე გაიმეორა და რა ვიცი, იმედის თვალით შევყურებთ და ღმერთმა სუხავი და ბარაქა მისცეს, ულოცავ ახალ წელს და აისწროს რაღაც და მისცეს გამრავლება ღმერთმა. მადლობა ხალბატონ ელისოს. ამისა და ყურადღებისთვის ხოლოდეს იმის საშუალება კიდე რომ უკეთესად ყოფილიყავით. დიდ მადლობას უხდი ელისო ჩაფიძეს ამ დახმარებისთვის. ყიბულის მაჟორიტარი დეპუტატის ინიციატივით განხორციელდა საახალწლო საჩუქრების გადაცემა 15 ოჯახზე. ესენი გამოიყოფნენ სხვა ოჯახების სხვადასხვა კატეგორია მიიღო ეს დახმარება. აქ იყო სოციალურად დაუცველი ოჯახები უმრავლესობა, მრავალშვილიანები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ოჯახები. მცირედი საჩუქარი იყო ეს თulis თვითონ ხალბატონი ელისო. მისი სახელით მინდა მიულოცო ყველას, ტყიბულის მთელ მოსახლეობას და სრულიად საქართველოს. დამდეგი შობა ახალი წელი.